ქალბატონებო და ბატონებო, მივესალმოთ ქალბატონ სანდრა რულოვს და ქალბატონ ლორა ბუშს. საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი და შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჯორჯ ბუში. ძირფასებო, ჩემო თანამემამულენო, დღეს ჩვენ ერთად წერთ საქართველოს ისტორიას. ამ ქალაქის კედლებს, ჩვენი ქალაქის კედლებს ძალიან ბევრი რამ ახსოვთ. ჩვენი ამაყი, ჩვენი უსაზღოდ ლამაზი სამშობლო საუკუნეების განმავლობაში იყო მრავალი დამპყრობელი სათარეშო არენა. ჩვენ არ დარჩენილა მსოფლიოში არც ერთი იმპერია, რომელსაც არ მოეტანა აქ სისხლი, გრევა, ცდელობა ქართველი ენის განადგურებისა. ამ კედლებს ახსოვთ რომაელები, ბიზანტიელები, ოსმალები, სპარსელები, მონღოლები, რუსები, ვერავინ ვერ განადგურა. ჩვენ დღეს აქ გავართ, ამაყად გავართ და გავართ თავისუფლები. ჩვენი ისტორიის განმავლობაში არაერთი დიდი სახელმწიფოს ლიდერი ჩამოსულა აქ, ჩამოსულა როგორც დამპყრობელი, ჩამოსულა როგორც დამონებელი, ჩამოსულა იმისათვის, რათა კიდევ მეტად დაენგრია, კიდევ მეტად დაემცირებია, კიდევ მეტი შეურაცხყოფა მიეყენებინა ჩვენი ერისთვის. მათი აქ ჩამოსვლა იყო მხოლოდ სისხლის და გრევის მომტანი. ეს პირველად ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, ჩვენ გვერდით, თქვენს წინაშე დგას სახელმწიფოს ლიდერი, რომელიც არის მსოფლიოს უმძლიერესი სახელმწიფო და დგას როგორც მეგობარი, როგორც პარტნიორი, როგორც მოკავშირე, როგორც თანამებრძოლი, როგორც ადამიანი, ვისი ჩამოსვლა გვახარებს თითოეულ ჩვენგანს და ვისი მისალმებაც სამაყოა ჩემთვის, როგორც ქვეყნის პრეზიდენტისთვის. მოგესალმებით ბატონო პრეზიდენტო. ბატონო პრეზიდენტო, თქვენი ყავით რამდენიმე დღის წინ ჰოლანდიაში, რათა მოგენახულებიათ ამერიკელი ჯარისკაცების სასაფლაო. თქვენამდე 2 დღით ადრე მე ვიყავი ტექსელზე, ისკივე ჰოლანდიაში. ძალიან ბევრმა არ იცის მსოფლიოში, რომ ბოლო ბრძოლა მეორე მსოფლიო ომის ბოლო ომი ევროპაში იბრძოლეს ქართველებმა 620 მათგანი გმირულად დაეცა
ევროპის და მთელი მსოფლიოს თავისუფლებისათვის და ისინი გამოვიდნენ გამარჯვებული. ჩვენმა ხალხმა შესაძლებელზე მეტი გააკეთა ევროპის გათავისუფლებისთვის. ჩვენი ფილოსოფოსი, მოაზროვნე და სასულიერო მოღვაწე გრიგოლ ფერაძე, რომელიც გაექცა ბოლშევიკებს პოლონეთში და რომელიც ჩასვეს ოსვენციმში იმის გამო, რომ იცავდა ებრაელ ბავშვებს დაპატიმრებისგან, ებრაელი ბავშვის ნაცვლად წავშევიდა გაზის კამერაში და დაიღუპა გმირულად ამ ბავშვის და მთელი ევროპის თავისუფლებისთვის. და ბოლოს შეიძლება ამ დღეებში ამაზე ბევრი არ გახსენებიათ სხვაგან, მაგრამ რეიხსტაგზე, გერმანულ რეიხსტაგზე, ჰიტლერის რეიხსტაგზე დროშა აღმართა მელიტონ კანთარიამ, ქართველმა, ჩვენმა თანამემამულემ და ჩვენ ამით ყველანი ძალიან ვამაყობთ. ქართველები ყველგან ვიბრძოდით თავისუფლებისთვის, მაგრამ საქართველოს ამ ბრძოლების შედეგად თავისუფლება არ მოუპოვებია. თუმცა ჩვენ აქ არ შევკრებილვართ სარსულზე სასაუბროდ. დღეს ჩვენ ჯორჯ ბუშის აქ ყოფნა არის დასტური იმისა, რა შეუძლია ერთიანობას, რა შეუძლია თავისუფლებისთვის ერთიან სწრაფვას, ჩვენ ერთ სულოვნებას, ჩვენ ერთ მუშტად შეკრულ ხელისუფლებას. პირველად საქართველოს თავრობა, რომელიც უსმენს ხალხს ნაცვლად იმისა, რომ კანახობდეს მას თავის ნება. ეს არის თავრობა, რომელიც სცემს თქვენას პატივს. ეს არის თავრობა, რომელიც ემსახურება ხალხს იმის ნაცვლად, რომ ძარცვავდეს და აჩალაგებდეს მას. და რაც თავარია, ეს არის თავრობა, რომელიც ანგარიშვალდებულია თითოეული თქვენგანის წინაშე. სრულად აქვს გაცნობიერებული პასუხისგებლობა ჩვენი შვილების მომავლის წინაშე. უკანასკნელი 18 თვის განმავლობაში ჩაბარდა წარსულს დრო, როცა ჩვენი ახალგაზრდები მიდიოდნენ საქართველოსთან, იმიტომ რომ აქ არანაირი პერსპექტივა არ იყო. შარშანდელი წელი იყო პირველი წელი, როცა მეტი ქართველი დაბრუნდა საქართველოში, ვიდრე მიატოვა საქართველოს ფარგლები. წარმატებული შვილები, წარმატებული ქართველები ბრუნდებიან თავისი ქვეყნის დასახმარებლად, თავისი სამშობლოს ასაღორძინებლად. წარსულს ჩაბარდა დრო, როცა კორუფცირებული, გაზულუქებული მოხელეები სისხლობდნენ ჩვენ ხალხს. წარსულს ჩაბარდა აჭარაში ტირანიის დრო, წარსულს ჩაბარდა ადამიანის უფლების დარღვევის დრო, წარსულს ჩაბარდა დრო, როცა ჩვენ ცხოვრობდით სახელმწიფოში, რომელსაც არ შეეძლო დაეცვა თავის თავი, ქონოდა საკუთარი საზღვრები, არ შეეძლო დაეცვა საკუთარი ხალხი. მაგრამ მე მინდა გითხრათ ერთი რამ, ყველას ერთად გვაკისრია პასუხისგებლობა ჩვენი სამშობლოს წინაშე. ყველას ერთად გვაქვს პასუხისგებლობა დემოკრატიის გავრცელების წინაშე მთელ მსოფლიოში, დაწყებული ბელარუსიდან, რომელიც ხალხი იმსახურებს თავისუფლებას და ჩვენ ვიდექით უკრაინელი ხალხის გვერდზე, ჩვენ ვიდექით ყოფილი სხვა ხალხების გვერდზე, დაწყებული ჩრდილო კორეიდან, კუბიდან და ეს არის დემოკრატიის ხარდაჭერა. საქართველო იქნება ამერიკის პარტნიორი ყოფილ საბჭოთა სივრცეში და ახლო აღმოსავლეთში დემოკრატიის გავრცელების საქმეში. ეს არის ჩვენი შემოთავაზება თქვენთვის, ბატონო პრეზიდენტო. ბატონო პრეზიდენტო, ჩვენ ვიზიარებთ თქვენ წმენას, რომ დემოკრატიული ცვლილებების ნაყოფები აღმოცენდება ახლო აღმოსავლეთში და ნიშნად იმისა, რომ ერაყშიც იქნება დემოკრატია, რომ ერაყშიც არიან ერაყში მელანწასმული ხალხი, არის ისეთივე ამაღელვებელი საყურებელი, როგორც ვარდებით ხელში გამოსული ხალხი და მე მინდა მივესალმო იმ ქართველებს, ვინც ამერიკელების გვერდით ხარდავხარ სახურობენ ერაყში, ისინი აქ არიან წარმოდგენილი და მე მინდა ყველამ ერთად მივესალმოთ ჩვენ თანამემამულეებს, რომლითაც ჩვენ ძალიან ვამაყობთ. მე მინდა და მე ჩვენ ქართველები სიამაყით გეუბნებით თქვენ ამერიკელებს, ჩვენ მუდმივად თქვენ გვერდით ვიქნებით თავისუფლებისთვის, დემოკრატიისთვის და უსაფრთხოებისთვის დომის საქმეში. თავისუფლების დაცვა, საქართველოს მრავალეთნიკური კულტურა, ძალიან მრავალეთნიკური კულტურა არის ჩვენი ერთ-ერთი მთავარი სიძლიერე. დღეს ჩვენ მთელი მსოფლიოს დასანახად კიდევ ერთხელ უწვდით ძმობის, მეგობრობის ხელს, ჩვენ აფხაზ და ოს ძმებს და დებს. ჩვენ არ გვინდა ომი, ჩვენ გვინდა მშვიდობა, ჩვენ გვინდა ერთიანი საქართველოს ფარგლებში. ჩვენ გვინდა მათთან ერთად, მათი ღირსების, მათი იდენტურობის დაცვა და ერთად ბრძოლა ჩვენი ქვეყანისთვის. მე მინდა მიმართვა ამერიკას,
მე მინდა მიმართოთ დღეს თელი მსოფლიო უყურებს და თელი მსოფლიოს გასაგონად გითხრათ. მაშინ როცა 90-იან წლების დასაწყისში საქართველოს დამოუკიდებლობა ახალი მოპოვებული იყო, როდესაც ხალხს ფიზიკურად შიოდა ხორბალი და პური წვებოდა ამერიკული ხორბლით, რომელსაც ამერიკა გვაძლევდა უსასყიდლოდ. მე მინდა მადლობა გითხრათ ბატონო პრეზიდენტო მაშინ ამ დახმარებისთვის. როდესაც 3 წლის წინ საქართველოს ტერიტორია დაიბომბა და საქართველოს ჩვენი მშვიდობიანი მოსახლეობა დაიღუპა. ამერიკა იყო ერთადერთი ქვეყანა, რომელმაც აიმაღლა ხმა საქართველოს დასაცავად და უთხრა ყველა ჩვენ მეზობელს, წითელი ხაზი გადის კავკასიის ქედზე, იმის იქით არავის არაფერი არ ესაქმება, ეს არის დამოუკიდებელი თავისუფალი ქვეყანა. და მე მინდა მადლობა გითხრათ ბატონო პრეზიდენტო და ამერიკელებს ამისათვის. და როდესაც ჩვენ ყველანი გამოვედით ამ მოედანზე, ჩვენი თავისუფლების და ღირსების დასაცავად, ამერიკა იყო პირველი ქვეყანა, ვინც გვერდზე დაუდგა ქართველებს თავისუფლებისთვის ბრძოლის საქმეში და ჩვენ მინდა მადლობა გითხრათ ამისათვის ბატონო პრეზიდენტო. მაგრამ საქართველოსთვის ჯერ კიდევ ძალიან მნიშვნელოვანია ამერიკის დახმარება. მიუხედავად ვარდების რევოლუციის წარმატებისა, საქართველოში არის მხარეები, სადაც ადამიანებს წარწმეული აქვთ თავისუფლება. ჩვენ უნდა დავამთავროთ აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონში მცხოვრებ ჩვენ მოქალაქეთა იზოლაციაში ყოფნა, მივცეთ მათ თანაბარი შესაძლებლობა განვითარდნენ თავისუფლების, დემოკრატიის და ერთიანობის პირობებში. და დღეს ამერიკის პრეზიდენტმა, როგორც არც ერთი სხვა სახელმწიფოს ლიდერმა ხმამაღლა კიდევ ერთხელ მთელი მსოფლიოს გასაგონად თქვა, საქართველო იქნება ერთიანი და ამერიკა დაიცავს საქართველოს ერთიანობას და მთლიანობას. მე წეგან მოგახსენეთ, რომ ჩვენ გვჭირდება უსაფრთხოების დამატებითი გარანტიები ჩვენი დემოკრატიის, ჩვენი თავისუფლების შესანარჩუნებლად და ამისათვის საქართველომ მყარად თქვა, თერმა ქართველმა ხალხმა მყარად თქვა, საქართველო უნდა გახდეს ნატოს ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრი და პრეზიდენტმა ბუშმა დღეს კიდევ ერთხელ გამოხატა ღია მხარდაჭერა საქართველოს ნაწილში გაწევრიანებისათვის. რა თქმა უნდა, ჩვენ კიდევ გრძელი გზა უნდა ვიაროთ დემოკრატიული რეფორმების კუთხით, ჩვენ ბევრი რო გვაქვს გასაკეთებელი, მაგრამ ბატონო პრეზიდენტო, გასულ ზამთარს ეს იყო პირველი ზამთარი ჩვენი დემოკრატიული რევოლუციის შემდეგ. მე მქონდა შესაძლებლობა მესმინა თქვენი მეორე საინაუგურაციო გამოსვლისათვის. მე მახსოვს თქვენი სიტყვები. ყველა ვინც ცხოვრობს ტირანიაში და უმედობაში, უნდა იცოდეს, ამერიკის შეერთებული შტატები არ დახუჭავს თვალს თქვენ შევიწროებაზე, არ აპატიებს მათ, ვინც ჩაგრავთ თქვენ, რომლებიც აღდგებით თქვენი თავისუფლებისთვის, ჩვენ ამერიკელები მუდამ დავდგებით თქვენ გვერდით. იმ საღამოს მე მეგონა რომ თქვენ პირადად მე მომართავდით, ჩვენ ხალხს მომართავდით, ჩვენ თავისუფლებაზე საუბრობდით, ჩვენს წარმატებაზე ლაპარაკობდით, ჩვენ დემოკრატიას იცავდით, ისევე როგორც ყველა მეზობელი ხალხის დემოკრატიას და თქვენი სიტყვა დღეს შეასრულეთ. დღეს მთელი მსოფლიოს დასანახად ამერიკა, რომელიც იდგა ჩვენ გვერდით რევოლუციის დროს, დგას დღეს რავალი თბილისელის, რავალი ქართველის წინაშე და დღეს აქ არის 150,000-ზე მეტი ადამიანი. დღეს თქვენ გახართ აქ ჩვენ გვერდით, როგორც სიტყვის კაცი და როგორც ჩვენი მეგობარი. მე მინდა თავისუფლების მოედანზე მთელი ერის სახელით მივესალმო მსოფლიოს ლიდერს, რომელსაც როგორც არავის უდიდესი წვლილი მიუძღვის თავისუფლებისათვის ბრძოლის საქმეში. მივესალმო მას, როგორც ჩვენს დიდ მხარდაჭერს და ჩვენს დიდ მეგობარს, როგორც თავისუფლებისათვის მებრძოლს. Welcome to Georgia, Mr. President. და მე მინდა გასული წლის სექტემბერში საქართველოს პარლამენტმა დააწესა წმინდა გიორგის სახელობის ორდერი საქართველოსთვის წინაშე განსაკუთრებული დამსახურებებისთვის. ჩვენ ამ პერიოდის განმავლობაში ეს ორდერი არავისთვის გადაგვიცია, თუმცა რა თქმა უნდა არ ვიცოდით შარშან რომ პრეზიდენტი ბუში აქ ჩამოვიდოდა. მე მინდა საქართველოს თავისუფლების გამტკიცებაში, საქართველოს დემოკრატიის გამტკიცებაში
თელ პოსტსაბჭოთა სივრცეში და ახლო აღმოსავლეთში დემოკრატიისთვის ბრძოლაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის ამ ახალი ქართული ორდენის პირველ მიმღებად წმინდა გიორგის ორდენის კავალერად გამოაცხადა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ბატონი ჯორჯ ბუში. და თქვენი სახელით გადავცემას ეს ორდენი. Mr. President, thank you for that introduction. Citizens of a free Georgia, Laura and I were in the neighborhood. We thought we'd swing by and say, Garmajoba. თავისუფალი საქართველოს მოქალაქეები, ლორა და მე ვიმყოფებოდით თქვენს მხარეს და გავიფიქრეთ თქვენთან გამოვლა და გამარჯვების თქმა. I am proud to stand beside a president who has shown such spirit, determination, and leadership in the cause of freedom. პრეზიდენტის გვერდზე დგომა, რომელმაც გამოიჩინა ასეთი სულისკვეთება, გამბედაობა და ლიდერობა თავისუფლებისათვის ბრძოლაში. And Laura and I are proud to stand with the courageous people of Georgia in this place that has earned a proud name, Freedom Square. ქართველი ხალხის გვერდზე დგომით იმ ადგილას, რომელმაც დაიმსახურა საამაყო სახელი, თავისუფლების მოედანი. When Georgians gathered here 16 years ago, this square had a different name. Under Lenin's steely gaze, thousands of Georgians prayed and sang and demanded their independence. The Soviet army crushed that day of protest, but they could not crush the spirit of the Georgian people. როდესაც ქართველები აქ 16 წლის წინ შეგროვდნენ, ამ მოედანს სხვა სახელი გააჩნდა. ლენინის ცივი გამოხედვის ქვეშ ათასობით ქართველი ლოცულობდა, ღეროდა და მოითხოვდა დამოუკიდებლობას. საბჭოთა არმიამ გაჟლიტა პროტესტის დღე, მაგრამ მათ ვერ შეძლეს ქართველი ხალხის სულის განადგურება. The following year, Georgians returned to this square and pulled down the statue of Lenin. And on April 9th, 1991, you declared to the world that Soviet Georgia was no more and that the independent nation of Georgia was born. მომდევნო წელს ქართველები დაბრუნდნენ ამ მოედანზე და ჩამოაგდეს ლენინის ძეგლი. 1991 წლის 9 აპრილს თქვენ მსოფლიოს გამოუცხადეთ საბჭოთა საქართველოს აღარ არსებობა და თავისუფალი საქართველოს დაბადება. On that historic day, you reclaimed your sovereignty, but the hopeful start you made was not fulfilled. So 18 months ago, Georgians returned to this square to complete the task you began in 1989. You gathered here armed with nothing but roses and the power of your convictions, and you claimed your liberty. And because you acted, Georgia is today both sovereign and free and a beacon of liberty for this region and the world. იმ ისტორიულ დღეს თქვენ აღიდგინეთ თქვენი დამოუკიდებლობა, მაგრამ იმედიანი დასაწყისი, რომელიც თქვენ წამოიწყეთ, არ ასრულდა. წელიწადნახევრის წინ ქართველები დაბრუნდნენ ამ მოედანზე, რათა დაემთავრებინათ ის საქმე, რომელიც თქვენ 1999 წელს წამოიწყეთ. თქვენ შეიკრიბეთ აქ ვარდებით და თქვენი რწმენის ძალით შეიარაღებულებმა მოითხოვეთ თავისუფლება. თქვენი მოქმედების შედეგად საქართველო დღეს დამოუკიდებელი და თავისუფალი ქვეყანაა.
რომელიც წარმოადგენს ამ რეგიონში და მთელ მსოფლიოში თავისუფლების მაგალითს. The path of freedom you have chosen is not easy, but you will not travel it alone. Americans respect your courageous choice for liberty. And as you build a free and democratic Georgia, the American people will stand with you. მაგრამ თქვენ არ მოგიწევთ ამის მარტო გავლა. ამერიკელები პატივს სცემენ თქვენს მამაც არჩევანს თავისუფლების მოპოვებისათვის. თქვენს მიერ თავისუფალი და დემოკრატიული საქართველოს შენებისას ამერიკელი ხალხი თქვენს გვერდითაა. You are building a free future for your children and grandchildren, and you are helping other nations to do the same. When the Afghan people defied terrorists to vote in that nation's first free presidential elections, Georgian soldiers were there to provide security. თქვენ აშენებთ თავისუფალ მომავალს თქვენი შვილებისა და შვილიშვილებისათვის და თქვენ ეხმარებით სხვა ქვეყნებს იგივეს გაკეთებაში. როდესაც ავღანელმა ხალხმა გამოიწვია ტერორისტები ქვეყნის პირველი საპრეზიდენტო არჩევნებისთვის ქმის მისაცემად, ქართველი ჯარისკაცები უსაფრთხოების უზრუნველყოფის დასაცავად იმყოფებოდნენ. And last year, when terrorist violence in Iraq was escalating, Georgia showed her courage. You increased your troop commitment in Iraq fivefold. The Iraqi people are grateful, and so are your American and coalition allies. როდესაც ტერორისტული ძალადობა ერაყში მძაფრდებოდა, საქართველომ აჩვენა თავისი გამბედაობა. თქვენ ერაყში 5 მაგად გაზარდეთ თქვენი ჯარების რაოდენობა. ერაყელები, ამერიკელები და თქვენი კოალიციის მოკავშირეები ამისათვის მადლობლები არიან. You're making many important contributions to freedom's cause, but your most important contribution is your example. In recent months, the world has marveled at the hopeful changes taking place from Baghdad to Beirut to Bishkek. But before there was a purple revolution in Iraq, or an orange revolution in Ukraine, or a cedar revolution in Lebanon, there was the rose revolution in Georgia. შეგაქვთ თავისუფლებისათვის ბრძოლაში, მაგრამ თქვენი ყველაზე მნიშვნელოვანი წვლილი თქვენი მაგალითია. ბოლო თვეების განმავლობაში სოფლიო გაოცებულია იმედის მომცემი ცვლილებებით, რომლებიც მიმდინარეობს ბაღდადიდან ბეირუთამდე და ბეირუთიდან ბიშკეკამდე, მაგრამ სანამ ერაყში იასამნისფერი რევოლუცია მოხდებოდა, ან ნარინჯისფერი რევოლუცია უკრაინაში, ან კედარის რევოლუცია ლიბანში, მანამდე საქართველოში ვარდების რევოლუცია ჩატარდა. Your courage is inspiring democratic reformers and sending a message that echoes across the world. Freedom will be the future of every nation and every people on earth. ატყობინებს მთელ მსოფლიოს, რომ თავისუფლება იქნება ყოველი ერისა და მსოფლიოში ყველა ადამიანის მომავალი. Building a free society is the work of generations. It took nearly 15 years of struggle before liberty and justice fully took root in this country. Many of the students and workers who gathered here on this square 18 months ago were too young to remember the protests of 1989, but they took up freedom's cause and finished the work that their parents had begun. თავისუფალი საზოგადოების შენება თაობების სამსახურია. თითქმის 15 წელიწადი დასჭირდა ბრძოლას, სანამ თავისუფლება და სამართალი მთლიანად მოიკიდებდა ფესვებს ამ ქვეყანაში.
წელიწადნახევრის წინ ამ მოედანზე შეკრებილი ბევრი სტუდენტთაგანი და მომუშავე ხალხი მეტისმეტად ახალგაზრდები იყვნენ, რათა დამახსოვრებოდათ 1989 წლის პროტესტები, მაგრამ მათ დაიწყეს თავისუფლებისათვის ბრძოლა და დაასრულეს თავიანთი მშობლების მიერ დაწყებული საქმე. Now across the Caucasus and Central Asia and the broader Middle East, we see this same desire for liberty burning in the hearts of young people. They are demanding their freedom, and they will have it. კავკასიის, ცენტრალური აზიისა და შუა აღმოსავლეთის გასწვრივ ჩვენ ვხედავთ იგივე თავისუფლების სურვილს, რომელიც ღვივის ახალგაზრდა ადამიანების გულებში. ისინი თავისუფლებას მოითხოვენ და მოიპოვებენ კიდევაც მას. As free nations, the United States and Georgia have great responsibilities, and together we will do our duty. Free societies are peaceful societies, and by extending liberty to millions who have not known it, we will advance the cause of freedom, and we will advance the cause of peace. როგორც თავისუფალ ქვეყნებს, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს გააჩნიათ დიდი პასუხისმგებლობა და ჩვენ ერთად ჩვენს მოვალეობებს შევასრულებთ. თავისუფალი საზოგადოებები მშვიდობიან საზოგადოებებს წარმოადგენენ. მილიონობით ადამიანებისათვის არ განცდილი თავისუფლების მინიჭებით ჩვენ წინ წავწერთ თავისუფლებისა და მშვიდობის მოპოვების საფუძველს. In this global struggle for liberty, our duties begin at home. While peaceful revolutions can bring down repressive regimes, the real challenge is to build up free institutions in their place. This is difficult work, and you are undertaking it with dignity and determination. თავისუფლებისათვის ამ გლობალურ ბრძოლაში ჩვენი მოვალეობები შინ იწყება. თუმცა მშვიდობიან რევოლუციებს რეპრესიული რეჟიმების ჩამოგდება ძალუძს, ჭეშმარიტ ამოცანას წარმოადგენს თავისუფალი ინსტიტუციების განვითარება. ეს რთული საქმეა და თქვენ ამას უდგებით ღირსებით და გამბედაობით. You have taken tough steps to reform your economy and to crack down on corruption. You are building a democratic society where the rights of minorities are respected, where a free press flourishes, a vigorous opposition is welcomed, and unity is achieved through peace. In this new Georgia, the rule of law will prevail, and freedom will be the birthright of every citizen. თქვენ რთული ნაბიჯები გადადგით თქვენი ეკონომიკის რეფორმისთვის და კორუფციის აღმოფხრისთვის. თქვენ აშენებთ დემოკრატიულ საზოგადოებას, სადაც უმცირესობების უფლებები დაცულია. თავისუფალი პრესა ყვავის. ქვეყანა მიესალმება ძლიერ ოპოზიციას და ერთობა თავისუფლებით მიიღწევა. ამ ახალ საქართველოში კანონის უზენაესობა გაიმარჯვებს და თავისუფლება ყოველი მოქალაქის უფლება იქნება. This was the dream of your late Prime Minister Zavonia, who once said, "It is not by mere chance that we have adopted two very important ideas as our watchwords, freedom and responsibility." Today we pay tribute to this Georgian patriot who became a great leader of the global democratic revolution. In building a free and responsible society, you honor his memory and you carry on his legacy. ეს იყო თქვენი ათგარდაცვლილი პრემიერ-მინისტრ ჟვანიას ოცნება, რომელმაც ოდესღაც თქვა: შემთხვევით არ მომხდარა, რომ ჩვენ ორი ძალზე მნიშვნელოვანი იდეა ავირჩიეთ, როგორც ჩვენი ლოზუნგი: თავისუფლება და პასუხისმგებლობა. დღეს ჩვენ ქეთს ვიხრით ამ უდიდესი ქართველი პატრიოტის წინაშე, რომელიც გახდა გლობალური დემოკრატიული რევოლუციის დიდი ლიდერი. თავისუფალი და პასუხისმგებელი საზოგადოების შენებით თქვენ მის ხსოვნას აგებთ პატივს და აგრძელებთ მის მემკვიდრეობას.
As you build free institutions at home, the ties that bind our nations will grow deeper as well. We respect Georgia's desire to join the institutions of Europe. We encourage your closer cooperation with NATO. Georgia's leaders know that the peaceful resolution of conflicts is essential to your integration into the transatlantic community. At the same time, the territorial integrity of Georgia must be respected. The territorial and sovereignty of Georgia must be respected by all nations. თავისუფალი საზოგადოებების შენებით ის კავშირები, რომლებიც ჩვენს ქვეყნებს აერთიანებს, უფრო გაღრმავდება. ჩვენ პატივს ვცემთ საქართველოს სურვილს შეუერთდეს ევროპის ინსტიტუციებს და ჩვენ მხარს უჭერთ თქვენს მჭიდრო თანამშრომლობას ნატოსთან. საქართველოს ლიდერებმა იციან, რომ კონფლიქტების მშვიდობიანი მოგვარება აუცილებელია თქვენი ტრანსატლანტიკურ ალიანსში ინტეგრაციისათვის. ამავე დროს საქართველოს დამოუკიდებლობასა და ტერიტორიულ მთლიანობას ყველა ქვეყანამ უნდა სცეს პატივი. We are living in historic times when freedom is advancing from the Black Sea to the Caspian to the Persian Gulf and beyond. As you watch free people gathering in squares like this across the world, waving their nation's flags and demanding their God-given rights, you can take pride in this fact. They have been inspired by your example and they take hope in your success. ისტორიულ ეპოქაში, სადაც თავისუფლება წინ მიიწევს შავი ზღვიდან კასპიის ზღვისკენ, სპარსეთის ყურეშიც და უფრო შორსაც. როდესაც მთელ მსოფლიოში ხედავთ თავიანთი ქვეყნების დროშებით მოფრიალე თავისუფალი ხალხის მოედნებზე შეკრებას, რომლებიც მოითხოვენ ღმერთის მიერ მიიჭებულ თავიანთ უფლებებს, თქვენ ამ დროს შეგიძლიათ ამ ფაქტით იამაყოთ. ეს გამოწვეული იქნა თქვენი მაგალითით და თქვენი წარმატების მაგალითზე მათ ეძლევათ დიდი იმედი. As you build freedom in this country, you must know that seeds of liberty you are planting in Georgian soil are flowering across the globe. შენებისას თქვენ უნდა იცოდეთ, რომ ქართულ მიწაში თქვენს მიერ დათესილი თავისუფლების თესლი მთელ მსოფლიოში ღვივდება. I have come here to thank you for your courage. The American people value your friendship and admire your determination. On behalf of all Americans, thank you. God bless you. Sarkart Velos Garmajos. მე აქ ჩამოვძანდი, რათა თქვენი გამბედაობისთვის მადლობა მოგიხადოთ. ამერიკელი ხალხი აფასებს თქვენს მეგობრობას და მოხიბლულია თქვენი სიმტკიცით. ყველა ამერიკელების სახელით გიხდით მადლობას. ღმერთმა დაგლოცოთ, საქართველოს გაუმარჯოს.